და საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი, საერთაშორისო კლასის არბიტრისა და მე-20 საუკუნის აჭარის საუკეთესო მწვრთნელის გურამ ჭანტურიას გზოვნისადმი მიძღვნილი საერთაშორისო ტურნირი ჭადრაკში. შეჯიბრებაში, რომელიც სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში გაიმართა, ექვსი ქვეყნის 100-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა. გურამ მასწავლებელი არა მარტო ჩემი მასწავლებელი, არამედ მგონი მთელი აჭარის მასწავლებელი იყო. ჯერ კიდე ძალიან პატარა ვიყავი, რომ მასთან მოვედი. ესე ძალიან ხალისიანად, ძალიან უყვარდა ბავშვები, როგორც ყველა იცის. ვისწავლე მასთან ერთად ჭადრაკი, გავიზარდე ჭადრაკთან ერთად და დღეისათვის უკვე მე თვითონ ვარ მასწავლებელი და ვაგრძელებ მის კვალს. ამ ღონისძიებას ატარებს ბათუმის სპორტის სასახლე. ეს უშუალოდ მისი ხელმძღვანელობით ტარდება, რასაც ხედავთ, ეს არის ღია პირველობა ჭადრაკში. საქართველოს დამსახურებული მწვრთნელის გურამ ჭანტურიას, ასევე საერთაშორისო არბიტრის და მე-20 საუკუნის მწვრთნელის. მას მიძღვნილი დღეს მისი დაბადების დღეა. რაც შეეხება ტურნირი გამოვიდა საერთაშორისო. ვუსურვებ ყველა ბავშვს წარმატებას. პლუს ამას მინდა აღვნიშნო, რომ თამაშობენ დიდები და პატარები ერთად შერეულად და შემდეგ გამოიყოფა ასაკები და დაჯილდოვდებიან სიგელებით, თასებით და მედლებით.